და ძალოვან უწყებებში მიმდინარე ცვლილებები, ძმები ახალაიები და ძმები ქარდავები, ვინ აკონტროლებს ორ ძალოვან უწყებას? ახალაიების ნდობით აღჭურვილი ქარდავები შინაგან და თავდაცვის სამინისტროებში. კუდის უფროსად პოლკოვნიკი ლევან ქარდავა ინიშნება, რომელიც არაერთხელ არის შემჩნეული მიტინგების დარბევაში. სკანდალური საქმეები და სისასტიკით გამორჩეული ძმები ქარდავები ძმები ახალაიების მთავარი დასაყრდენი ძალაა. თუ ლევან ქარდავა ბაჩუ ახალაიეს დაქვემდებარებაში იქნება და თ ახალაიეს თავდაცვაში მეგის ქარდავა ჰყავს, მის სახელს უკავშირდება სისასტიკე და არაადამიანური მოპყრობები ციხეში, როდესაც ის საპყრობილის დირექტორი იყო, და პოლიციაში, როდესაც სამეგრელო ზემო სვანეთის განყოფილებას ხელმძღვანელობდა. უწყებებთან ერთად ძმებმა ახალაიებმა ძმები ქარდავებიც გადაინაწილეს. უფლებადამცველები ამბობენ, რომ სამეგრელოში სისასტიკით ცნობილმა ორმა ოჯახმა ერთი საქმის კეთება ძალოვან სტრუქტურებში ისევ ერთად გადაწყვიტა. სამოქალაქო ფრონტის წარმომადგენელი ჯაბა ჯიშკარიანი ფიქრობს, რომ ხელისუფლება წინასაარჩევნოდ რეპრესიებისთვის ემზადება. ხელისუფლება პოლიციურ რიგებში აძლიერებს ახალაიების კლანს, ახალაიების, რომლებმაც მოკლეს სანდრო გირგულიანი და შეირჩინეს ეს საქმე. სააკაშვილი დღემდე ერიდებოდა მათ, ასე ვთქვათ, წინაფლანგზე გამოჩენას, მაგრამ სამწუხაროდ ბოლო რამდენიმე დღის მან დაამტკიცარობის ბოლომდე იერიზე წამოვა საზოგადოებაზე. ძმები ქარდავებისა და ახალაიების საქმიანობა წლების განმავლობაში ქართველი თუ უცხოელი უფლებადამცველების განსჯის თემას წარმოადგენდა. ადამიანის უფლებათა ცენტრში მეგის ქარდავას უშუალო ხელმძღვანელობით პატიმარ მალხაზ არქანიას წამების ფაქტზე საუბრობენ. ორივე ძმას ქარდავები ყავან, ამასე როგორც დამხმარები და თანაშემწეები, რომელთაც ყველაზე მძიმე და ყველაზე ბინძურ საქმეებს ახორციელებენ. არქანიას შეაჭამეს მის მიერ მიცემული ჩვენება, რომელიც არ მოეწონა გამოძიებას. ასევე მას ახურებენ ეს მეზობელ კამერაში, იქვე მამაკაცი პატიმრის გაუპატიურების სცენად დაემუქრა მეგის ქარდავა, რომ იგივე მოელოდა მასაც, თუ ის არ შეასრულებდა გამოძიების მოთხოვნებს. დაიცავი საქართველოს წევრი კახა მიქაია ამბობს, რომ ახალაიებისა და მეგის ქარდავასგან განსხვავებით კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ახალი უფროსი ლევან ქარდავა დანაშაულს ოსტატურად ფარავდა. ლევან ქარდავა უფრო ჩრდილში იყო ყოველთვის, ვიდრე მეგის ქარდავა, მაგრამ ის არის ერთ-ერთი დასაყრდენი ახალაიების კლანისა. მე მინდა გითხრათ, რომ ყველაფერს ამას, რა თქმა უნდა, განაგებს მამა ახალაია, როლანდ ახალაია. ყოფილი სახალხო დამცველი სოზარ სუბარი ქარდავებისა და ახალაიების მიერ ჩადენილ და დღემდე დაუსჯელ დანაშაულებებს იხსენებს. ქარდავა იყო ცნობილი ადამიანი იმით, რომ სწორედ მისი ხელით ხდებოდა ყველაზე სასტიკი წამება პატიმრების და ამის შესახებ არაერთხელ დამიყენებია საკითხი, არამხოლოდ მე, თქვა როგორც სახალხო დამცველს, არამედ ქალბატონ ელენე თევდორაძეს, რომელიც უმრავლესობის წევრი. ვიკილიქსის მასალების მიხედვით ამერიკელი დიპლომატი თინა ქეიდენაუ ახალაიეს ჯერ კიდევ 2008 წელს თავდაცვის მინისტრად დანიშნას მისი ადამიანის უფლებათა სფეროში ცუდი რეპუტაციის გამო აპროტესტებდა. უფლებადამცველები ფიქრობენ, რომ ქარდავებისა და ახალაიების ძალოვან სტრუქტურებში დანიშნა ქვეყნის დემოკრატიულ იმიჯზე ცუდად იმოქმედებს.